მოგესალმებით, ბატონო პრემიერ-მინისტრო, მეუფე ანდრია, ბატონო საგარეო საქმეთა მინისტრო, ძვირფასო თანამემამულეებო, ქალბატონებო და ბატონებო. უპირველეს ყოვლისა მე მინდა მადლობა გადავხადო პრემიერ-მინისტრის იმ სიტყვისთვის, რომელიც მან წარმოთქვა, რომლის დიდი ნაწილიც ჩანდა, რომ სპონტანური იყო, მაგრამ მისი შინაარსი არ იყო სპონტანური. ეს არის ის, რასაც ჩვენ მეტად და მეტად ვსაუბრობთ და მნიშვნელოვანი არის, რომ სწორედ ამ საკითხებზე ღიად ვესაუბროთ როგორც ჩვენს მოქალაქეებს ქვეყნის შიგნით, ისე ჩვენს მოქალაქეებს და თანამემამულეებს ქვეყნის გარეთ. ჩვენ და ამას ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ჩვენ განსაკუთრებით ხელისუფლებაში მყოფი ადამიანები ვართ 90-იანების თაობა, ის თაობა, რომელმაც გამოიარა 90-იანი წლები, როდესაც ჩვენი სახელმწიფო მიეხეთქა ყველა აისბერგს, რომელსაც შეიძლება მიეხეთქებოდა. რთული ამ გადასახედიდან თქვა, რისი არიდება შეიძლებოდა, რისი არიდება ვერ მოხდებოდა, რთული ეს ყველაფერი შეაფასო, მაგრამ ერთი რამე არის, რომ ჩვენ იმ თაობას, რომელსაც გამოვლილი გვაქვს 90-იანი წლები და გამოვლილი აქვს ის პერიოდი, როდესაც ზუსტადად ჩვენი დამოუკიდებლობა გამოვაცხადეთ, როდესაც შემდეგ იყო როგორც ეკონომიკური, ისე უსაფრთხოების თუ სამხედრო ხასიათის დაპირისპირებები, ეს ყველაფერი გამოიარეთ ჩვენ მაშინ როგორც ბავშვებმა თუ ახალგაზრდებმა, ყველაფერი ეს ვიწვნეთ და ერთი რამე ნამდვილად ვიცით, რომ ჩვენი პასუხისმგებლობა არის, რომ ჩვენი შვილები და ჩვენი მომავალი თაობა არ იყოს იგივე მდგომარეობაში, რომელიც ჩვენ გამოვიარეთ 90-იან წლებში და შემდეგაც. ამიტომ მნიშვნელოვანი ამ თემებზე საუბარი, განსაკუთრებით დიასპორასთან საუბარი, ვინაიდან კომუნიკაციის საშუალებები, მედია ხანდახან არ იძლევა ყველა ინფორმაციის ბოლომდე მიტანის შესაძლებლობას და მნიშვნელოვანია, რომ ამაზე საუბარიც იყოს. თუმცა დაუბრუნდები დიასპორის საკითხებს ისევ. ჩვენ ყოველ წელს დიასპორის დღის აღნიშვნის შესანიშნავი შესაძლებლობა გვეძლევა მოვახდინოთ კომუნიკაცია ჩვენს უცხოეთში მცხოვრებ თანამემამულეებთან და ხაზი გაუსვათ მათი ჩართულობის მნიშვნელობას ჩვენი ქვეყნის სოციალურ, ეკონომიკურ, კულტურულ და პოლიტიკურ პროცესებში. ამ მხრივ ბოლო წლებია დიდი ყურადღება ექცევა ქვეყნიდან სხვადასხვა დროს, სხვადასხვა მიზეზით წასულ ჩვენს მოქალაქეებს და იმას, რომ მჭიდრო კავშირი დამყარდეს ჩვენ მოქალაქეებთან და შენარჩუნდეს სასთავარი ეს მჭიდრო კავშირი. ჩვენ საქართველოს პარლამენტის დიასპორის საკითხთა კომიტეტი არის ძალიან აქტიური, დღესაც კომიტეტის თავმჯდომარე არ იმყოფება აქ, ვინაიდან ის იმყოფება შეერთებულ შტატებში და აღნიშნავს იქ ქვეყნის დამოუკიდებლობის დღეს და დიასპორის დღესაც მათ შორის და მნიშვნელოვანი არის, რომ უშუალო კონტაქტი და კომუნიკაცია გქონდეს ჩვენს დიასპორელებთან და ამას ძალიან ვახალისებთ. მეც პირადად, როდესაც მაქვს ვიზიტები, ყოველთვის ვცდილობ, რომ შევხვდე ჩვენი დიასპორის წარმომადგენლებს და მინდა აქედან კიდევ ერთხელ მივესალმო ესპანეთში, პორტუგალიაში, მალტაში, იტალიაში, ნორვეგიაში, დანიაში ჩვენს დიასპორებს სხვა ქვეყნებში, სადაც მათ შევხვდი და მნიშვნელოვანი არის ხოლმე, რომ ამ დროს გქონდეს გაცვლა სხვადასხვა მოსაზრების, ვინაიდან დიასპორაც სხვადასხვა ქვეყანაში არის სხვადასხვა გამოწვევა, არიან სხვადასხვანაირად ორგანიზებული და სჭირდება ამას, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან წახალისება. მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით, მადლობა გადავხადო საგარეო საქმეთა სამინისტროს, რომელმაც სტრუქტურაში მოაქცია, ან გარკვეული ფორმა მისცა საკვირაო სკოლების საკითხს იმისთვის, რომ სათანადო ლიტერატურა შექმნილიყო, გქონდეთ შესაბამისი მარაგი ლიტერატურის და მინდა მადლობა გადავხადო საპატრიარქოს ბატონმა პრემიერ-მინისტრამდე აღნიშნა, რომ ეკლესია არის ბუნებრივად ის ადგილი, სადაც ჩვენი დიასპორელები ერთიანდებიან, რის გარშემოც ერთიანდებიან, ვინაიდან ისინი ერთმანეთს ხვდებიან და ამ შეხვედრების წირვაზე დასწრების პარალელურად იქნება შემდეგ იდეები ერთად ყოფნის, საკვირაო სკოლის ჩამოყალიბების და სხვა, ასე ვთქვათ, აქტივობების განხორციელების. ამიტომ ზუსტად ასეთ პროექტებს მაქვს განსაკუთრებული სარგებელი ჩვენი დიასპორისთვის. გარდა ამისა, ერთი განზომილება ეს არის ურთიერთობა საკუთარ სამშობლოსთან და მეორე არის ის, რომ თავად ეს დიასპორა უნდა იყოს წარმატებული იმ ქვეყანაში, სადაც არის. საბოლოო ჯამში
ადამიანი ეძებს ბედნიერებას და ეს არის ამოცანა ქვეყნისა, ეს არის უპირველეს ყოვლისა სწრაფვა ადამიანისა. შესაძლოა ადამიანმა ის ბედნიერება ნახოს სხვა ქვეყანაში. ამაშიც არ არის პრობლემა, ვინაიდან თუ კი შენარჩუნებული იქნება კონტაქტი საკუთარ სამშობლოსთან, სოციალურ გარემოსთან, საკუთარ ნათესავებთან, მეგობრებთან, დღესდღეობით დისტანციას უკვე სხვა ხასიათი აქვს და ამიტომ სხვა ქვეყანაში ყოფნაც უკვე არ არის შეიძლება ისეთი დიდი გამოწვევა, როგორც ადრე იქნებოდა. ბატონმა პრემიერ-მინისტრმა გაიხსნა, რომ ისიც იყო თავის დროზე დიასპორის ნაწილი, მეც ხვდა ეს წილად განათლების კუთხით ყოფილიყავი რამდენიმე წელი სხვა ქვეყანაში და ეს ის პერიოდია, როდესაც სულ სხვა კომუნიკაციის შესაძლებლობები იყო, როდესაც ზარიც კი საქართველოში იმდენად ძვირი იყო, რომ კვირაში ერთხელ რამდენიმე წუთით თუ დაურეკავდი ოჯახში და მოვიკითხავდი და ჯერ კიდე ის პერიოდია, როდესაც ხელით დაწერილ წერილს მიგზავნიდნენ მეგობრები, რასაც კიდე თავისი ემოციური დატვირთვა ქონდა სამწუხაროდ ეს ქრება თუ გაქრა უკვე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეს სხვა გარემოება არის. დღეს ის რომ ვიზა ლიბერალიზაცია არსებობს და აღარ არის ის ბარიერები, ის რიგები, მინიმუმ ევროკავშირის ქვეყნის საელჩოებთან არ არის რიგები, სხვა საელჩოები სამწუხაროდ ჯერ კიდე არ გვაქვს დაძლეული ეს ბარიერები. ის რიგები აღარ არის, რომელიც ასევე ბევრს ახსოვს და ყველას შეუძლია ნებისმიერ მომენტში აღმოჩნდეს ნებისმიერ ქვეყანაში, დაბრუნდეს უკან და ასე შემდეგ. მათ შორის ის რომ ქვეყანაში ჩვენთან ეკონომიკური წინსვლა არის განუზომელი ტემპებით მიდის წინ, ერთის მხრივ აძლევს შესაძლებლობას, რომ ჩვენი დიასპორელების ნათესავებს თუ მეგობრებს მოინახულონ ისინი იმ ქვეყანაში და პირიქით ჩვენი დიასპორელებიც იქ მომძლავრდნენ პრემიერ-მინისტრს ახსენა გადმორიცხვები თუ როგორ ინახავენ ჩვენი დიასპორელები საკუთარ ოჯახებს და ნებისმიერ მომენტში საათების საკითხი არის რომ აღმოჩნდნენ თავის ჩვეულ სოციალურ გარემოში. ამიტომ ესეც მნიშვნელოვანია რომ ჩვენ გქონდეს არა გარკვეულწილად პესიმისტური ან ასე ვთქვათ უფრო დათგუნული განწყობა დიასპორის მიმართ და განსაკუთრებით ჩვენ პარლამენტის დიასპორის კომიტეტის თავმჯდომარე უსვას ხოლმე ამას ხას არამედ პირიქით გვიხაროდეს ჩვენი წარმატებული დიასპორელები გვიხაროს ახლა მალტაში ვიყავი და იქ შეხვედრების დროს ახსენეს რამდენად პატივსცემენ ქართველებს მალტაში რამდენად თბილად მათ შორის პოლიტიკური თანამდებობის პირებმაც თბილად მოიხსენიეს ჩვენი ქართველები რომლებიც მალტაში არიან და კიდევ ერთხელ მოვიკითხავ მათ და ეს უნდა გვახარებდეს ჩვენ იმიტომ რომ ყველა ძლიერი დიასპორელი ეს არის ჩვენი არამხოლოდ დახმარება ჩვენი ქვეყნისთვის და ეკონომიკისთვის და პოტენციურად მათ შორის იმ გამოცდილებით უკან დაბრუნებული ინვესტიციით უკან დაბრუნებული ჩვენი თანამოქალაქე არამედ ეს არის ჩვენი ელჩი ჩვენი ქვეყნის გარეთ და დღესდღეობით ეს არის რა თქმა უნდა ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ჩვენ არ გვყავს იმდენად ძლიერი ტრადიციული დიასპორა რომელიც შეიძლება ზოგ ქვეყანას ჰქონდეს რომელსაც უკვე ჩამოყალიბებულია გარკვეულწილად ლობირების სისტემებიც ასე ვთქვათ და არიან სხვადასხვა ქვეყნის სტრუქტურებში ინტეგრირებული და ამით მეტი საშუალება აქვს რომ საკუთარი ქვეყნის ინტერესები წაწიონ წინ მაგრამ ჩვენ გვყავს დიდი დიასპორა ეს დიასპორა სულ უფრო მეტად და მეტად არის წარმატებული და მნიშვნელოვანი არის რომ ამ ხრივაც გავაძლიეროთ ჩვენი დიასპორა გქონდეთ მათ საკმარისი ინფორმაცია იმისთვის რომ ქვეყნის ინტერესები წარმოადგინონ ქვეყნის გარეთ დღეს განსაკუთრებით როდესაც საქმე ეხება ევროინტეგრაციას მნიშვნელოვანი როლი აქვს ამაში ჩვენს დიასპორას რომ ევროპელებს დაანახონ მათ ვინც ჯერ კიდევ არიციან არიცნობენ თუ რამდენად თუ რა არის როლი საქართველოსი ევროპაში მე გუშინ გამოსვლის დროსაც ვთქვი რომ საქართველო ვერ იქნება სრულყოფილი ევროპის გარეშე მაგრამ ეს პირიქითაც არის ევროპაც ვერ იქნება სრულყოფილი საქართველოს გარეშე იმიტომ რომ საქართველო არის მონაწილე ევროპის შექმნისა არ გადავალ 1000 წლეულების უკან რა იყო მაგრამ ჩვენ ვართ სწორედად შემოქმედი ქრისტიანული ევროპული კულტურისა ყველა განზომილებაში დაწყებული ღვინიდან და გაგრძელებული ქრისტიანული სწავლებებით მათ შორის გაგრძელებული კულტურაში იქნება ხელოვნებაში ჩვენი წვლილით
სპორტზე აღარაფერს ვიტყვი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით. ამიტომ ჩვენმა დიასპორელებმა უნდა მოახერხონ ეს განსაკუთრებით, ვინაიდან ისინი არიან ბუნებრივად ინტეგრირებული იმ საზოგადოებაში და მათ უფრო მეტი დამაჯერებლობა აქვს და მათ უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს, რომ ეს აუხსნან საკუთარ მეგობრებს, თანამშრომლებს ქვეყნის გარეთ. ამიტომ ეს ამოცანები არის, რომელშიც პარლამენტიც ყველანაირად იქნება თქვენს გვერდით, სრულად პარლამენტი, ჩვენი პარლამენტის წევრები და სპეციალურად ამ საკითხებისთვის შექმნილი დიასპორის კომიტეტი ყოველთვის მზად არის, რომ გვერდში გედგათ, განსაკუთრებულად აქტიური იყო ჩვენი კომიტეტი მათ შორის პანდემიის დროს, ვიცი რამდენად მათ შორის დიასპორამ ბევრი მოახერხა იმისთვის, რომ ერთმანეთის გვერდში დასდგომოდით და ამაშიც ჩვენ ვცდილობდით, რომ ყველანაირად აქტიურად ჩართული ყოფილიყავით. ამიტომ მინდა მე ერთის მხრივ მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ის ადამიანები, რომლებიც ქმნით საქართველოს სახეს ქვეყნის გარეთ, აცნობთ ჩვენს ქვეყანას და ამავე დროს თქვენ ხართ ის ხალხი, რომელიც ჩვენ ქვეყანასთან თქვენი სოციალური კავშირის შენარჩუნებით ასევე ამდიდრებთ, რა თქმა უნდა, თქვენი გამოცდილებით, რომელსაც იღებთ დიასპორაში. მინდა მოგილოცოთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, მინდა მოგილოცოთ დიასპორის დღე, გისურვოთ ყველას წარმატება და რაც მთავარია, დაბრუნდებით თუ არ დაბრუნდებით, ეს ერთი საკითხია, მაგრამ ჩვენ როგორც ერმა, რომ თავი უნდა ვიგრძნოთ ერთიანად, მიუხედავად იმისა, სად ვიქნებით ჩვენ, ეს არის ვფიქრობ ყველაზე მთავარი და ამას გისურვებთ თქვენ და უსურვებთ ჩვენ ერთს. მადლობა.